დღეს ხმაური იყო 73-ე სკოლაში, სადაც მოსწავლეებმა პროტესტის ნიშნად სწავლის პროცესი ჩაშალეს. ადგილზე ვითარების გასარკვევად განათლების მინისტრი დიმიტრი ჩაშკინიც მივიდა, რომელსაც მოსწავლეების ტვენითა და შეძახილით შეხვდნენ. პროტესტის მიზეზი დირექტორისა და მასწავლებლების მოხსნა და დირექტორის თანამდებობაზე მანდატურის დანიშნა. სასწავლო პროცესი ჩაიშალა, ამაზე. არა, სასწავლო პროცესი არ არის ჩაშლილი, შეგვიძლია შევიდეთ საკლასო ოთახებში და ბავშვები სწავლობენ. ბავშვები არიან გრანდ გამოსულება. არის ბავშვები, რამდენიმე ადამიანი გამოსულია. 73-ე სკოლაში განათლების მინისტრის დაუგეგმავი ვიზიტი სწორედ სასწავლო პროცესის ჩაშლამ განაპირობა. იმის მიუხედავად, რომ ჟურნალისტებთან საუბრისას დიმიტრი შაშკინი სკოლაში არსებული პროტესტის უარყოფას ცდილობდა, ეზოში რეალობას ვერ გაექცა. ეხა სასწავლო პროცესი მიმდინარეობს სკოლაში? თქვენი პასუხი არის, სასწავლო პროცესი ეხა მიმდინარეობს სკოლაში. ბავშვები რატო ხდებიან? აი ზუსტად ამის გამო არ არის. აი ზუსტად ამის გამო შეიცვალა დირექტორი. რა ვქნა, გითხარი? კი, შეიცვალა არ არის სკოლაში, გათბობა. ბავშვები იყინებიან და ეს დირექტორი. მე რატომ ვიყიდე? სკოლის ეზოში შეკრებილი მოსწავლეები მინისტრის მზია მზიას შეძახილით აცილებდნენ. მზია გიორგობიანი ამ სკოლის ყოფილი დირექტორია. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ მოსწავლეებისა და მათი მშობლების პროტესტი სკოლაში ბოლო დროს შექმნილმა ვითარებამ გამოიწვია. 16 ნოემბერს 173-ე სკოლაში ახალი დირექტორი დაინიშნა, რასაც რამდენიმე თანამშრომლის გათავისუფლებაც მოჰყვა. თავად დირექტორი და განათლების მინისტრი პედაგოგთა გათავისუფლების ფაქტს უარყოფენ. მათი განცხადებით მხოლოდ სკოლის ადმინისტრაციის ნაწილი შეიცვალა. ფაქტობრივად უმართავი გახდა სკოლა, იმიტომ რომ სასწავლო ნაწილების გარეშე ვმუშაობთ და დღეს უკვე კულმინაციას მიაღწია ამ ყველაფერმა. შემოსვლისთანავე დაიწყო კადრების შემცირება. ერთ-ერთი მე ვარ შემცირებული ბიბლიოთეკის გამგე, რომელიც მუშაობდი 27 წელიწადი ამ სკოლაში, მადლობის მეტი და ქების სიგელის მეტი არ მიმიღია. გამიზეზით გაგათავისუფლოთ. ბეჭედი გაქვს წიგზე დარტყმულიო. სკოლის ყოფილ დირექტორ მზია გიორგობიანს პედაგოგიური საქმიანობის უფლება ჩამოერთვა. როგორც აქციის მონაწილეები ამბობენ, სწორედ ამ ინფორმაციამ გადააწყვეტინა მათ პროტესტი. მოსწავლეებმა დღეს გაკვეთილებზე დასწრებაზე უარი განაცხადეს. მოსწავლეების უკმაყოფილებას დირექტორის გათავისუფლების გარდა სკოლაში მანდატურების შემოსვლის შედეგად შეცვლილი გარემოც იწვევს. სკოლაში ბევრი რამე შეიცვალა, არის როგორც ციხე. ყველაფერზე ყველაფერზე პატარა ყველაფერზე და მუხარით ბავშვებში ვერავინ ვერაფერს არ მიაღწევს. ბავშვებს გვინა ადამიანური ლაპარაკი ყველაფერზე. ერთმანეთი გვიყვარდა მასწავლებელთან, ყველასთან ქონდა მეგობრული ურთიერთობა. რაც ეს რაღაც რეფორმა, ჩემს უაზრო რეფორმა შემოიღეს, კი შემსიდა შეიძლება დანაშაული, მაგრამ სხვა რაღაც წარმოიქმნა, სხვა დანაშაული, სხვა სიძულვილია აქ რა. და მასწავლებელს და მოსწავლეებს შორის დაიკარგა ურთიერთობა. მოსწავლეების განცხადებით მათ ამ პრობლემებზე საუბარი დირექტორთან სურდათ და რადგან დირექტორმა ისინი არ მიიღო პროტესტის ამ ფორმას მიმართეს. სკოლის ახალ დირექტორთან კითხვები მოსწავლეთა მშობლებსაც აქვთ. ორი კვირის წინ დანიშნული დირექტორის შესახებ მათ თითქმის არაფერი იციან, გარდა იმისა, რომ ის ყოფილი მანდატურია. გამოვიდეს და გვითხრას, ვინ არის, რა ქვია, რა გვარია, რა წარმოადგენს, გაეცნოს ამასწავლებლებს და ახალი დაგვარი თითქმის. არ ვიცი, არც ის ვიცი რა პროფესიის არის. პირველი შეხვედრა რომ მოგვიწყო, მაშინ შეგვეკითხა, შევეკითხეთ და გვითხრა, რომ მუშაობდი პოლიციაში, შემდეგ მუშაობდი პატრულის, შემდეგ მანდატური და იქედან არის გადმოყვა. სხვა არაფერი არ ვიცი. მე ვარ მანდატურთა სამსახურის ჩამოყალიბების დღიდან საპილოტე პროგრამის მონაწილე. სკოლის ახალი დირექტორი თინათი ნასიძე ადასტურებს, რომ ის ერთ-ერთი პირველი მანდატურია. აცხადებს, რომ ყოფილი დირექტორისთვის პედაგოგიური მოღვაწეობის აკრძალვა კანონით რეგულირდება, თუმცა პროფესიით იურისტუჭის დაკონკრეტება ეს კანონის რომელი მუხლით რეგულირდება. თინათი ნასიძე იმ დარღვევებზე საუბრობს, რომელიც სკოლაში დახვდა. თქვენ თვითონაც ნახავთ, რა დღეშია სკოლა, ინფრასტრუქტურა არის განადგურებული. სკოლას აქვს ძალიან დიდი ფინანსური დავალიანება, რის გამოც ვერ მოხერხდა კანონით დადგენილ დროში, დღეს, ანუ 15 ნოემბერს, გათბობის ჩართვა სკოლაში, ასევე არ მუშაობს და არ ფუნქციონირებს სასადილო. დარღვევები, რომელთა საფუძველზეც განათლების სამინისტროს ინფორმაციით დირექტორი და სკოლის ხუთი თანამშრომელი გაათავისუფლეს სკოლაში ჩატარებული შიდა აუდიტორული კვლევისას გამოვლინდა. ამ კვლევის შედეგების გადამოწმებას ხვალიდან 173-ე სკოლაში განათლების გენერალური ინსპექცია დაიწყებს, თუმცა განათლების სამინისტრო დირექტორისა და თანამშრომლების მოსახსნელად გენინსპექციის დასკვნას არ დალოდებია. ჯერ საკადრო გადაწყვეტილებები მიიღო, შემდეგ კი მოკვლევა დაიწყო. სკოლაში ამბობენ, რომ ეს ყველაფერი ხელოვნურად არის შექმნილი და 173-ე სკოლაში დირექტორის გათავისუფლები დაწყ ბული ჯაჭვი მოსწავლეთა საატესტატო გამოცდების გაპროტესტებით იწყება. რომელიღაცა ბავშვი დაიჭირეს მიტინგზე
ეს მე-12 კლასელები რომ აპროტესტებდნენ, თუ გასულ. აი იმას მოყვა მე ეს ჯაჭვი. ჯერ დირექტორი მოხსნეს და მე დაიწყეს საქმის გეკვა. საბოლოო ჯამში ახლა საფრთხე შეექმნათ პედაგოგებს. სწავლის პროცესი არ მიდის, ჩემი ბავშვები სამივე აქ სწავლობენ, ხედავ რომ პრობლემაა ძალიან სერიოზული სკოლაში. სკოლის ყოფილი დირექტორი მზია გიორგობიანი, რომლის დაბრუნებასაც დღეს მოსწავლეები მინისტრს თხოვდნენ თანამდებობიდან წასვლის შესახებ არ საუბრობს. ყოფილი დირექტორი მაესტრო სატელეფონო ზარებს მთელი დღის განმავლობაში არ პასუხობდა.